ჩვენი ქვეყნის უძლიერეს ფეხბურთელთა მატჩი. საბჭოთა კავშირის პირველობაზე თამაშობდნენ მოსკოვის დინამოს და თბილისის დინამოს გუნდები. თამაშის დაწყებამდე ჯერ კიდევ ორი საათია. ასე გამოიყურებიან ბერიას სახელობის სტადიონის ახლომახლო ქუჩები. Დიდი სპორტული ინტერესი გამოიწვია უძლიერეს მოწინააღმდეგეთა შეხვედრამ. Და ეს ინტერესი გასაგებიცაა. საქართველოს დედაქალაქში უყვართ ფეხბურთი. გასულ წელს თბილისის დინამომ ორჯერ წააგო თამაში მოსკოველებთან. მოსკოვის დინამომ მოიპოვა საბჭოთა კავშირის ჩემპიონატი. არც ისე დიდი ხანია, რაც მთელი მსოფლიო ლაპარაკობდა მის შესახებ. ჩვენი ქვეყნის ჩემპიონმა ბრწყინვალე წარმატებას მიაღწია ფეხბურთის სამშობლოში, ინგლისში. როგორ ითამაშებენ სახელგანთქმულ გუნდთან თბილისის დინამოელები? როგორ იქნება ძლიერთა ბრძოლა მოედანზე? პირველობაზე გათამაშების ბაირაღი აღიმართა. საჯი აგერტილი თავის თანაშემწეებთან ერთად შეუდგა მოვალეობის შესრულებას. პირისპირ დადგნენ მოწინააღმდეგენი. მოსკოვის დინამოს გუნდს აცვია იასამნისფერი მაისურები, თბილისის დინამოელებს კი თეთრი მაისურები ლურჯი ზოლებით. გუნდების კაპიტნები ერთმანეთს ესალმებიან და თაიგულებს თავაზობენ. ათიათასობით მაყურებელია ტრიბუნაზე და მაინც უჩვეულოდ უმიდი სუფევს. გვიან გამოაჩენენ თავიანთ ტემპერამენტს ფეხბურთის მოყვარულნი. ახლა კი ყურადღება თამაში დაიწყო. მატჩის პირველ სუთებში, როგორც ეს ჩვეულებრივად ხდება, მიდის ძალთა შემოწმება. მოულოდნელი დასაწყისია. თბილისის დინამოელებმა სწრაფა დაიწყეს შეტევა და მოსკოვის კარებს უახლოვდებიან. დინგამორბის პაიჩაძე კარში ურტყამს, ბურთი ბადეშია. რაფის წარმატებით ფაშესკული თბილისის დინამოელები მოწინააღმდეგის კარებისკენ იწევენ. მოსკოველები ოდნავ დაიბნენ. მატჩის მეორე ნახევარი მოსკოველთა მძაფრი ერიშით იწყება. გაძაბული მუშაობა უხდება თბილისის დინამოს დამცველებს. მოწინააღმდეგეებმა ვერ შეძლეს კარებთან მიახლოება. მეკარესანაიამ ბევრჯერ აიღო მძიმე და სახიფათო ბურთი. იგი დღეს მთელი მგზნებარები თამაშობს. ბოლოს ინიციატივა ისევ თბილისის დინამოელთა ხელშია. წინ იჭრება პაიჯაძე. მოდის, ერთ შემოუარა მეორეს. მესამეს ურტყამს. ისევ პაიჯაძე. მოსწრებული დარტყმა. ინგლისშივე ყვა წოდებულ ხომის ხელიდან უსხდება ბურთი. უკვე ბადეში. ანგარიშია სამი ერთი თბილისის სასარგებლოდ. მაგრამ ეს კიდევ სრული გამარჯობა როდია. მოსკოველები ჩქარობენ. კიდევ შეიძლება გაფითება. თამაში ახლა თბილისის კარებთან გაჩაღდა. დარტყმა. მეორე ბურთი თბილისის დინამოს კარშია. ანგარიშია 3-2. უკანასკნელი გადამწყვეტი წუთებია. თამაში კიდევ უფრო დაძაბული ხდება. სამი, ორი, ანგარიში უცვლელი დარჩა. თბილისის დინამომ ცხინვალე გამარჯვება მოიპოვა. დამსახურებულად მოუგო ქვეყნის ჩემპიონს.